ეს არის 400 მოსწავლეზე მეტი, უნდა იყოს სკოლის კონტინგენტი. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის 28 საჯარო სკოლას შორის 4 სკოლა გვაქვს ასეთი. ეს არის ლაგოდეხის პირველი, ლაგოდეხის მესამე, სოფელ განჯარის საჯარო და სოფელ კამლის ნომერი პირველი საჯარო სკოლა. ამ 4 სკოლაში დღეშემოვიდნენ მანდატურები. ქალაქ ლაგოდეხის ნომერ პირველში იქნება 3 მანდატური, განაჩენ სასკოლოში მუშაობს 5 მანდატური. ჩვენ ვართ პირველ საჯარო სკოლაში 3 მანდატური, დღეშემოვიდით 2 კობუნა. ჩვენი მიზანი არის, მოლეობა არის, რომ უსაფრთხოება დავიცვათ სკოლაში. მიმეგობრებს ბავშვებთან. დღეს მოხდა ლაგოდეხის პირველ საჯარო სკოლაში მანდატურების წარადგენა. მანდატური სამსახურთა წარადგენა, სამი მანდატური იქნება, რომლებიც დაიცავენ მოსწავლეთა სკოლის უსაფრთხოებას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მისაღებია. ბავშვების უსაფრთხოება იქნება დაცული, სკოლის უსაფრთხოებაც და უფრო თანაზიარად, თანამეგობრულად, თანამართლად სასწავლო პროცესს და უამრავ ღონისძიებებს დავგეგმავთ ერთად.